ვაგრძელებ ფულიშოვნა ეს ჯეტია ხუჩი და აბა გაასწორა გუშინდილმა საქმე. კი ზა მაგრად გაასწორე ვერ არის აფეთქებამ და მისმინე. ვერ გისმენ? იცი უკვე რაც უნდა გელაპარაკო არა? დაგირეკეს? ბიჭო ჩემი ნომერი რატომ მიეცი შენ მევარდებს ჰა? ბიჭო ანუ მე ვერ დაველაპარაკებოდი და მეთქი ფრანგლინი ჩემი ძმა არის რაღაცა მოუგვარებს ხო რა. ბიჭო შენ თავი რაღაც ხო არ მიარტყი ვიღაცები მერე კავენ 10 მილიონი აქვს მოსატანიო და ეხლა მე მაგას კი მოუგვარი მაგრამ რისი 10 მილიონი? მოუგვარე? შანსი არ არის გიჟები არიან. ლექ მამაზე გიჟი არ ამგონა ქალაქში ვინმე იყოს მაგრამ მისმენე რისი 10 მილიონია? ბიჭო რაღაცა ისა რა კლუბის გახსნა უნდათ სადღაც რა. ფართი გაიჩითა. უნდა ამეღო ჩემ თავზე და მე წავედი და ეს კაზინოში დავხარჯე რა. გარეკილი აქვს ბიჭო, ამას ახლა შეიძლება ესეთი ადამიანის ნდობა? სამაგერო ძმო ამ საქმეში ფული შენია ძმაო და შენ უნდა მართო ყველაფერი. აი, კაი, კაროჩე რა. და რაო რა თქვის? არაფერი დაგვემუხტნენ უფრო სწორედ რომ გაგაგორებთო რა. აუ დავიღუპე ჩემი. რა დაიღუპე ბიჭო? გაგვაგორებენ. რა კაცია ბიჭო, ამ ეს კიდე აზრი არ არის ვისთან აქვს საქმე. მისმინე, დღეს რა ხდება? წამოწავა მანქანით და გეტყვი. მოკლედ რა იცოდე რამე არ მიქარო. არა ძმაო. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი ვახშენი უფასო სკინი ხო არ უნდა აქვინე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვედრეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკვეზარქო და მიიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასო, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკი. და ეს არის დღეს მეორე ვიდეო, ამიტომ ავიყვანთ ეხლავე 10,000 ლაიქზე, რომ ხვალაც დაიდოს კიდევ ორი ვიდეო და ხვალ სხვათა შორის დილიდან დაიწყება ჩემი ახალი მერჩის გაყიდვა, საერთოდ ახალი დიზაინი იქნება და აბა რა ვშვებით? წამო, მაგარ საქმეზე მივდივართ დღეს კიდე. წამო, დაჯექი აგერ ჩემს ახალ მანქანაში, რა კაი ჰურაკანი იყო, თო ქალაქში რაღაც ძალიან მომრავლდნენ ჰურაკანები. ბლეკმა და ეს როგორი ფერის ბენტლი დადიხარ ბიჭო? როგორი ფერის? კითხრა. წაგადები ხა თავში და გადაგაგდება აქ ხრამში მითხრა კი არა. საით? მაბზე მონისტული აგერ გააჭერი. აი წავიდეთ აბა ერთი ცოტა ლამარის დავალებებით გავერთე და პოლიციის განყოფილებაში მიყავარ ბიჭო? მედი ნუ გეშინია. კაი, მოდი აბა ერთი აქ შევიდეთ, აქ პოლიციის რაღაც გარე განყოფილებაა, ეს რა ხდება? ნახე ჩემი. სეირნოთ გოგოებო? ბიჭები ვარ. გეტყობათ ბიჭები რო ხართ, ისეირნეთ მაგ აერთეთ მან დატკბით ბუნებით. კაი, რა ვშვებით აქ? მოკლედ რა. აქ აქვს შიგნით სერიოზული პაკეტი და უნდა გამოვიტანოთ. აქ აქვს შიგნით პაკეტი და უნდა გამოვიტანოთ? ხო. What? აი ეს გოგო მოგცემს. ესენი ბიჭო რეინჯერები არიან პარკის. მიდი. აი აბა გადავედეთ ერთი. ამათან ეხლა მე პრობლემები არ მინდა, მაგრამ გამარჯობათ, ეს არაფერს არ გვეუბნება. ადი ზევით. რა იყო ძმა პოლიციასთან აგ მოგვარებული? ლამარ თუ რა ხდება? გამარჯობათ, აი ახალგაზრდა მითხავ რაღაც პაკეტი უნდა მომცეთ. მანქანაში ჩაჯექით, დაბლა მანქანა აყენე ამან. რა კაი მანდილოსანი ბრძანდებით? მანქანაში ჩაჯექით. მიყვარს ქერა გოგოები. აი ბიჭო გაანებე თავი ვისი ჩალიჩები წამოდი ჩავიდეთ მანქანაში ან რა საქმეზე წამომიყვანეს, რა უბედურება, რას მაკეთებინებს მეც არ ვიცი, მაგრამ კაი, ესენი ისე იქცევიან, რომ თითქოს ყურადღებას არ გვაქცევენ. ოკეი, აბა დავждეთ ამას 4x4 რეინჯერში, პოლიციის მანქანაში. ბიჭო, პოლიცია არ ამეკიდოს, თო არ გამშარონ. მეღადავებით? ჩაგვიშვეს, მოხიე. აუ, მეღადავები ბიჭო, ჩაგვიშვეს ამათმა? ხო გითხრე, წადი ისე რომ არაფერი არ მოხდება. აუ, კაროჩე რა, წავედი. აუ, ლამარ, შენ რა გითხარე ბიჭო, რამდენი ვარსკვლავიანი პოლიცია მეკიდა? სამ ვარსკვლავიანი, კიდე კაი, ნახე, გაიქცა ის გოგო ეგერ. ვსო, მოხია იმან ეგ. რა ტიპები არიან, რა შეგოტო ვის აქ პოლიციას? ხო შეიძლება არა მოეცა პირდაპირ. ო, ხო შეიძლება არა პირდაპირ არა? აა ბიჭო, შენი გაშავება უნდათ გაგვიჩალიჩეს. აუ, შენ ძმაო, გაიჩალიჩებ ჩემთან ვატყობ რა, საწამომიყვანა ეს რა უბედურებაა რა, არა ჯანდაბას გავექცეთ, მოდი ამ პოლიციას ესე. ტონი პოლიციის მოცილება ხა ჩვენც რა თქმა უნდა არაფერი არ არის უბრალოდ. ამ ტყეში რაღაც ხეები არის ახალი ამოსული და ვერ ვხედავ გზას, საჯანდაბაში მივდივარ. ეგ არის. ჩამოვედით გზაზე. ნახიდან ესე ლამაზად ჩავაჭრათ. არხი. შემასწავლე ხა ბიჭო, სამ უნდა წავიდე ისროლე მანდ რა. ამიხურა მას საქმე. და კიდე ხო დღევანდელ ვიდეოში იმათანა ვარ თემაზე წასასვლელები რა. აუ, ეგ მინდა კიდე. შენ წამოითრევი იქ, ხმა რა მოიღო. კაი, ესე ჩვენი არხი აქ და ნახე პროსტა რა ლამაზად ჩამოხვდით თო. და აქედან ზადნი პირდაპირ შევიდეთ ისე რომ ვერ დაგვინახონ ესეც ესე. ეგ არის მოცილებულები არიან, ეხლა წამოჩემს იმაში წავიდეთ საწყობში. საწყობი გაქვს ბიჭო შენ? ოჰო. აუ ლამარ, პროსტა ეხლა გართობა არ მინდოდეს, შენ გაჩვენებდი სეირს რა. ამის ჭკუაზე დავდივარ ბიჭო, ნახე რა სისულელეს მაკეთებინეს, მაგრამ ნახოთ ბოლოში იქნება რამე საინტერესო მოხდეს აქ. რა ხდება? ოპა! მოსყიდული პოლიციელები მოგზევენ. წადი ძმა, მოხი აქ მოტოციკლეტების მოგზევენ მოსყიდული პოლიციელები, ხადაო? რეინჯერები ჩემი. აუ, ალბათ ჩვენი გაშავება უნდა ფულის ახივა და კაროჩე რა. აი არა უშავს მაგათაც გავექცევით როგორღაც, მაგრამ მოსყიდული პოლიციელი არ გამიგია, არა სერიოზული გარღვევა აქვს ძმაო ამ სტრუქტურაში რა. მისახედია ძმაო ლოს-ანჯელესში იქნება. დავაი. გამოვტეხეთ აქ ესე ლამაზად, ფრთხილად. აუ შენი. შედი, ვერ დაინახონ იმათ მოსაჩევედით. ოპა, ეგ არის. დავი, იტოქში მიდი პირდაპირ და მარცხნივ. პირდაპირ და მარცხნივ. აქ? ო, კიდე მარცხნივ. ვა, ხაკ ნამყოფი ვარ ადრე-თო. ოპა, აქ შევედით. აბა რა ხდება? ეგ არის ძმაო, მოვიცილეთ ვაფშე ყველა რა, ვერ დაგვინახეს რა, ესეც ესე. ანუ აქ მოვედით იმის გამო, რამაც გავქცეოდით ბიჭო? ხო, დავაი აბა კარგად, საქმე გაკეთებულია. მე გადავები ჩემი. ფული ბიჭო! ჩაირიცხება. გამაკეთებინა დღეს, თო ამან გამოართვა იმ გოგოს აშკარად რაღაც და ეხა მიტასაობს რა, ის პაკეტი. დაიც, რა ხდება? ოპა, ეს პოლიციელები მოვიდნენ აქ მოტოციკლეტებით დაქირავებულები, მაგრამ რას აკეთებენ? ამათ მე ხლა აქ სრულები არ დაიწყო ბიჭო, თორე გადაული აქ. ლამარის ისე მიდის ვითომ არაფერი. მე რა პონჩი მოვზევ ძმა? წავედი კაცო დავიმალე მე სანამ აქ ამათ ითავ. მე რა პონჩი მოვზევენ ესენი და ისე დავიდე აქ იცებით. ეგ არის, აქ შანსი არა. მიდი, მოასწარი ძმა, მოსვლა მოასწარი და ეგ არის. სო შანსი აღარ არის. ერთ სიჯის დაურეკო, აბა რა შვება? ო, რა შვები ჩემი ძმა? რავე ბიჭო, პოლიციას უმალები აგე რატომ უზევენ მეც არ ვიცი. რა მიხარე? არ ვიცი, არა, ჩამოხვედი? ჩამოვედი აქ ჩემი ნაცნობი ნახე რა, აი იმაში რა ქვია, პორჩი და გელოდები რა იტოქში. აი მოკლედ დამიცადე მოგაკითხავ რა. მიდი. აუ ბიჭო, რა გინდათ ეხა გადაგიაროთ მაინც და მაინც ამოდიან აქ. მოდით აქ, მოდით, ხო გამიხურე საქმე რა. საჯანდამი დაგავექცე ხლა ამათ, დავაი აქედან გადავალ, მიდი, მაგრამ გადახდი. ოპა, მოდი ეგერ ძმა რაღაც მანქანები აყენი აქ ეტოზე უცბად ჩავხდეთ. ესენი როგორ მოვიცილო, მაგრამ მე ვიცი როგორც ამოვიცილო. მოდი აქ, მოდი. სხვანაირად თქვენ ვერ მოგიცილებთ, ესენი არიან მოსყიდულები, რო დამყვებიან და მე ინფორმაციას რო აძლევენ. გადით ბიჭო აქედან, გადით, ვსო, ეგ არის. კარგად მეყოლეთ, აცი ვერავ ვეღარ მიპოვის. მაგრამ ბიჭო ერთი წამი. ლამარი საწავიდა. დაურეკო აბა ერთ წამ მაგას. ლამარი ქონდა წავათრო იმათთან თემაზე. ო, ყველა გიჭირეს. არა, საწახვედე ბიჭო, მოდი აქ. ისევ იგივე ადგილას იქ თემაზე უნდა წაგიყვანო. აქ არა აქ, აუ, მე უნდა წამოვიდე. მოდი აქ, დაჯექი მანქანაში. აუ, მამა მოგვეჭველი? დაჯექი ბიჭო მანქანაში. აუ, ბიჭო, ჩემოდ რაღაც რო იჩალიჯო. გინდა იმათ უთხრა რომ მიდი მიხედეთ ლამარს როგორც გინდათ ისე თქო და დააბრუნებით 10 მილიონი თქო? არა, არ მინდა. ხო და თუ არ გინდა მოკეთ და წამოვყევი აქ. ეს პაკეტი ძმაო 300,000 დოლარის არის. და ჩემი რამდენი აქედან? 20,000. 280-ზე შენი? დიახ, აცრო ჩემი ნახე ახლა მის გავიშარე ბიჭო, ხო არ უბერავ. გაი რა. მე გითხარი. გაი ხო. გაი ჩვენი ხა 4 კარიანი მანქანა გვინდა. მოდი აქ ჩემო ძმაო. გადმოდი. აღარ დამანახოზე მეტი ლაპარაკი. გადმოდით. ვეთხოვე, ცოტა ხანში დაგიბრუნებ. შენ ერთი დამბრუნებელი ხარ ბიჭო. წამოეხა ჩვენ პორჩი გავუაროთ ჩემ ძმაკაცს. სიჯის? შენ რა იცი სიჯი? სიჯი ვინ არ იცის? ხო და ჩავისვა და წავიდეთ და უცბად მოვაგვაროთ მაგათი მილიონის თემას რა. ხვალ ავქნათ. ხვალინდელ დღე რო გათენდება, მერე გავიგე მაგას ამ დღეებში კუნძულზე ცოტა იმის გაკეთება მინდა რა. წვეულება და რაღაცა გეთემების. ოკეი, ჩავტეხოთ ჩვენ პორჩი და აგე ჩვენი სიჯიც თეთრი ანგელოზებით რო არის გამოცხადებული პირდაპირ თავისი ხუდით. სიჯი, დაჯე. სიჯი ბრატ, საძის. ერთამით მა. რომელი ხარ? ვიღა მოგიკითხო, ბებია. ჩემთან არის, ჩემთან ბიჭო, შეეშვი. ბებია ჩემს თავი გაანებე ბიჭო. აა, სიჯისთან ეგეთ ლაპარაკს არ გირჩევ. ერთი წამით აუ. რა გინდა ბიჭო? არაფერი გაი. ეს ვინ არის ბიჭო, ვინ მოათრია? ჩემი ძველი ნაცნობია რა, ეს გამომორჯო ჩემი ძმა. კონიშივა. ეს ჩემი ძველი ნაცნობია რა, ეს არის ბიჭო, იგი იახტებს და რაღაცებს რო გვიჩიტავს უცბად. აა, გამარჯობა ჩემი ძმა. ო და მოკლედ სიჯი, მიდი რა და თუ რაღაცა და დარეკე აქ ავარ ხო იცი ხო ამ მამაჩემის არის ეს ბიზნესები და ბაზარი არ არის ძმაო. სიჯის კონტაქტები ნახე. აი ბიჭო, წამოეხა ჩვენ გვეჩქარება რა, იქ რაღაც გველოდებიან ხო ხსები? ვიცი, ამ თავგასიებულის გამო არა. ვიზე ბაზრო ბიჭო? აუ დამიყინდი რა ჩემო ძმაო რა. მომინდომა ისე ვქარ კაი ბიჭოა. კაი წავედით რა. კარგად აბა, დავაი მიდი, მოკითხო მამას. ბებიასაც რა თქმა უნდა. ბებოს უკითხულობს როგორ არისო რა. ჩემ ხელში გაზრდილია ბებია შენ. აბა ბიჭო. ერთ წამი, ბებია მისი შენ ხელში გაზრდილი როგორ არის? ბიჭო, პატარა ვიყავი, მაგრამ ბებოები მევასებოდა თავიდან, ხო იცი ყველას პატივცემდი და ბებია მისი ერთი 60 წლის იქნებოდა მაგ დროს, ხო? კი. ხო და 60 წლიდან 90 წლამდე მეგავზარდა. აა, всё, იასნა, 30 წელი შენ მიგიხედავს რა. მერე ვასწავლე შვილიშვილებს როგორ უნდა მოექცეს, როგორ უნდა იყოს კაი ბებია და ესე. ხო იცი არა, ბებოების გასაგანმანათლებლო სკოლა უნდა გავხსნა რა, ჩემი ოცნება. კაი, წამოწავედით. მიდი. ახ, ჩემი რა. სიჯის დაასწრო ამან წინ. დაეგდე ძმა წინ, დაეგდე, მაინც უკან მინდა ცოტა ხანი შნოა. დავისვენ და მოკვდი ფრენით რა. კაი, მოკლედ ისინი ახლა შეგხვდებიან რა და შენ ბიჭო, რაც შეიძლება ნაკლები ილაპარაკე, გაიგე? მიგეუბნები ვაფშე არ წამოვალ თქო რა. რა კაცია იმენა რა. ბიჭო, ეს ჩმორი საიდან მოიყვანე, ჰა? რა ვიცი, მე ამეკიდა რა. მე აგეკიდე არა, კაია საქმეებს რო გიჩითავ. რა საქმეებს ჩითავს? არაფერს ბიჭო, პროსტა ვერთობი ჩემს ქალაქში რომ მოსყენილი არ იყო, რა საქმეები უნდა გამიშვეს ახლა მე ამან. 300,000 დოლარიანი საქმე არ გავაკეთეთ. 300,000 დოლარისო საქმე იყოს. რა კაცია ისე ეს, ჰა? 300,000 დოლარს ბიჭო, მარტო მანქანები ვწოვთ ერთ საქმეზე რომ მივდივართ და გაჩერდი რა ხმას ნუ იღებ. მე თუ მაგარი მილიონიანი საქმეები არ გავჩიტო განახებ რა. კაი, ლამა, რა ვიცი, შენი ნება. აბა ბიჭო, არ მოდიხარ ჩემ და შენი დებილი ძმაკაცი? დებილს გაჩვენებ თუ მოვედი ეხა. ჩუმად ერთი წამი. მოვედით ბიჭო, სათხარ აბა ერთი ლოკაციაზე ვართ აქ და ვერ გავიგე სად შემოუხვიო. საიდან მოხვედით აბა? რა ვიცი, საიდან მოვედით? გზაზე ვართ, მოუ და სათხართ. გზაზე ხო არ დახვდებით, მარცხნივ ჩამოდით აბა ერთ. მარცხნივ, აქ ძმა გზა არ შემოდის არაფერი, საიდან შემოვიდე კი მაგრამ. ავტობანიდან უნდა ჩამოდიხო. აუ რა კაცია ჩემი. კაი მოვა. მე დე რა ბიჭო ნუ გვალოდინებ რა. აი ბიჭოს მოგცემ თუ მოგეკითხე ბებია ეხა გათიშე ბიჭო მოვდივართ ხო გითხრა ადამიანი. ბებია ჩემს თავი გაანებე ბიჭო. აი ვინც ეგ მითხრა ყველას მაგრად მოვუკითხე ბებია და ერთი შენ გათიშე აბა ტელეფონი. ოპა, სიჯი გაამწარეს. მოდი აქედან ეხლა ესე ჩავხვდით ლამაზად. სად დამიბარეს ამათმა კიდეს რა უბედურება. მოკლას გვიპირებენ რამდენი არია? უფ, ეს რა არის? სათამაშოა. ესე იგი არ გავერთობით არა? მე შენია ცოტა რა. გიყოს ბიჭო, გიყოს რა. შენსას რო დასვრი, მოწმე და ისწავლე. ოპა, მართლა ბევრი კი არიან ესე, მაგრამ ვის აშენებს ქვეუბედურებო, ჰა? ჰა. რაო, ჩვენთან ხუმრობა არ შეიძლებაო? მოასულა ბედულაცი. კაი, რომელი მოუზრდელებოდა წეღან ტელეფონზე, რომ ბებიო რომ მოუკითხო? რა ვშვებოდე ბიჭო? ბიჭო, ესე იგი შენ არ გაქვს ცდილობა არა? შენ ბიჭო? ბებია შენის ნომერი აბა ერთი ჩამოწერენ. რა გინდა ბიჭო ბებია ჩემთან? პაემანი უნდა დაუნიშნო, რა უნდა მივიდო, თუნდა ვასწავლო ბიჭო შვილი როგორ გაეზარდა. რა გინდათ აბა ერთი აქა, ჰა? მოიტანეთ 10 მილიონი? არა მაქვს ძმაო რა, 10 მილიონი საიდან და მოვიტანე? ბიჭო ბარისთვის რომ მოგეცი, სად წაიღე, ჰა? შემოიხარჯე ძმაო კაც, უნდოდა რომ ეთამაშა, გაეორმაგებინა და წააგო რა ეხლა, ხო არ მოკლავთ არა? დავაი მოკლავ. რაო მოკლათო? ჰა, ომი გინდათ? მოდით აქ ბიჭო, მოდით აქ, მოდით, სო ეგ არის. ორ წამში დასრულდა ამათ ისტორია. ძალიან კაი. თქვენი ბებო გავათხოვე, მარილიან წყალთან ერთად. მოდით თქვენი. სიჯი ვეღარ გცნობ უკვე. მოკვდით თქვენი. სო, აქ. კიდე ყოფილა აქ ერთი გადარჩენილი, ეგ არის. დავაი, მოდი ბარემ ამათი აუდი წავიდეთ. სიჯი. სიჯი. მოდი თქვენი აქ, სიჯი! სისხლი მოსდის, მოკვდა ბიჭო, დაჭრილია. სიჯი ბიჭო. მიღადავებით? ამ ვიდეოს გაგრძელება ექნება ხვალ. ნაღდად მოველოდნელი იყო ეს ხლა ეს ჩემთვის, წესი სიჯი არ უნდა მომკვდარიყო, მაგრამ არ ვიცი, დაველოდოთ ხვალინდელ ვიდეოს რა მოხდება. ეს ყველაფერი არის ძალიან მოველოდნელი, იმიტომ რომ არ მქონდა ესე დღევანდელი ვიდეო გათვლილი. და ამიტომ მიწევს ახლა ცოტა მალე ამ ვიდეოს მორჩენაც.